სულ გადაუწითლებიათ მთელი ხეები. ყველა მოჭრას ექვემდებარება აღუნიშნიათ. ეს არის საოცარი, საოცარზე საოცარი ტყე-პარკი და ნუ ამის განადგურება იწყება თუ ქართველმა ხალხმა ხმა არ ამოღიხეთ. აი შეხედეთ, სულ წითლადაა აღნიშნული. მერე დაემთხვა რა. ბადრი იყო გენერალ-გუბერნატორი. არ ვიცი, ასე შაჰ-აბასი არ მოქცევია ასე ქვეყანას, ასე უნდა აკაფო ეს მრავალწლოვანი ხეები. და ახლა აქ ეს ხალხი ვინც არის, აი უკვე სერიოზული მტკიცებულებებით საუბრობენ, რომ ივანიშვილს ბერასთვის უჩუქებია უკვე. თითქოს თავისი მემკვიდრეობით ის იყო ეს ტყე-პარკი. შეხედეთ. ეს ყველაფერი განადგურდება. უმაღლეს დონეზე არის ხო? შემოგიათ მე და ჯერ ამ ხნის მანძილზე რომ ესე გაავერანებდნენ ამას და არ მოუვლიდნენ, ჯერ ამაზე არიან დასახვრეტები. არც აპირებდნენ აქ არაფერს ისეთს რომ მიეხედათ. მაგრამ ეგ ამას ნუ ნომრები კარგად დაუდიათ უკვე რომ უნდა მოჭრან. შეხედეთ უზარმაზარი ხეები. ეს ეხლა თვითონ რუსთავსაც რამხელა ჟანგბადს აძლევდა. და ასევე თბილისს. აგი ნახეთ..